თმის გადანერგვა არის მცირე ინვაზიური, თუმცა მაინც ქირურგიული манипуляция, რომელიც მოითხოვს არამარტო ქირურგის, არამედ მთელი გუნდის მაღალ კვალიფიკაციას. გამოვყოფდი სამი კატეგორიის კლინიკას. პირველი, კლინიკას, რომელსაც აქვს კომფორტი, ყავს მაღალ კვალიფიციური კადრი და ფლობს მაღალ ტექნოლოგიებს და ეს არის საუკეთესო ვარიანტი. მეორე, კლინიკა, რომელშიც მუშაობს კვალიფიციური ექიმი და გამოიყენებს ძველ ტექნოლოგიებს. მესამე, კლინიკა, რომელიც ცრუ მარკეტინგით მხოლოდ იზიდავს პაციენტს კომფორტით, არ ყავს კვალიფიციური ექიმი და არ იყენებს ახალ ტექნოლოგიებს. ამიტომ მნიშვნელოვანია პაციენტმა პირველ რიგში მიაქციოს ყურადღება ექიმის კვალიფიკაციას, მის ცოდნასა და გამოცდილებას და სჯობს პირადად შეხვდეს ექიმს და დარწმუნდეს მის კეთილსინდისიერებაში. ექიმი მუდმივად უნდა იყოს ჩართული სამეცნიერო აქტივობაში, რეგულარულად უნდა სტუმრობდეს საერთაშორისო კონფერენციებს. მედიცინა მეცნიერების გარეშე ვერ ვითარდება, მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნება დაკმაყოფილებული პაციენტის მოთხოვნა. გადანერგილი თმის ბუნებრიობა, ხანმოკლე რეაბილიტაცია და რა თქმა უნდა მინიმალური დისკომფორტი. შესაბამისად, მხოლოდ ამ დროს პაციენტის მოლოდინი ემთხვევა შედეგს.